უკვე მეცხრედ. გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელი წარმოგიდგენთ. კორპორაციული მდგრადობის ჯილდო 2026. თუ თქვენი კომპანია არის პროგრესული, თანამედროვე, ღირებულებებზე დაფუძნებული, საქმიანობს მაღალი სტანდარტით, წვლილი შეაქვს ქვეყანაში მდგრადი, ინკლუზიური და კონკურენტული გარემოს შექმნაში. შემოიტანეთ განაცხადი, მიიღეთ ჯილდო, დაიმსახურეთ პარტნიორებისა და მომხმარებლის აღიარება. კონკურსის ნომინაციები გამომდინარეობს გაეროს მდგრადი განვითარების შემდეგი 6 მიზნიდან: ჯანმრთელობა და კეთილდღეობა, ხარისხიანი განათლება, ხელმისაწვდომი და სუფთა ენერგია, ღირსეული სამუშაო და ეკონომიკური ზრდა, მდგრადი მოხმარება და წარმოება, პარტნიორობა მდგრადი განვითარებისთვის. განაცხადების განხილვა მოხდება ორ კატეგორიაში: მსხვილი ბიზნესი, მცირე და საშუალო ბიზნესი. განაცხადების შემოტანის ბოლო ვადაა 19 ივნისი.